Kartulma ოცნებამ სამცხე ჯავახეთში საარჩევნო სამზადისი დაიწყო. Პარტია რაიონული ორგანიზაციების გადახალისებას გეგმავს. Პარტიის ხელმძღვანელი თანამდებობის პირები სამცხე ჯავახეთის საოლქო ორგანიზაციების აქტივს მედიისთვის დახრულ კარს მიღმა ესაუბრნენ. Შეხვედრა ახალციხეში სასტუმრო ბონადეაში შედგა. Ეს კონა ძალიან ღია, გახსნილი საუბარი პარტიის გარშემო შექმნილ მდგომარეობასთან დაკავშირებით და ჩვენი მთავარი ამოცანა იყო პარტიული გეგმების გასწორება ჩვენი აქტივისთვის. Საგადრო ცვლილებების იგეგმება, ჩვენ რეორგანიზაციას ვახორციელებთ, ჩამოყალიბდა ახალი სტრუქტურა პარტიის და შეირჩევიან ახალი თანამდებობის პირები საოლქო ორგანიზაციებში. Შეხვედრის დასრულების შემდეგ ახალციხის მერმა გიორგი კოპაძემ განაცხადა, რომ შეხვედრაზე პარტიის სამომავლო გეგმები განიხილეს. Პარტია იწყებს არჩევნებისთვის მზადებას და აქედან გაჟღერებული იყო სხვადასხვა იდეები, რასაც პარტიის შემდგომი მოქმედებები ახორციელდება და ამის შესახებ ეცნობა პარტიის აქტივისტებს. Როგორც შეხვედრის დასრულების შემდეგ გახდა ცნობილი ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველოს ახალციხის ორგანიზაციის თავმჯდომარეს ოქტომბერში აირჩევენ, რის შემდეგაც პარტია წინა საარჩევნო სამზადის დაიწყებს. Შეგახსენებთ, პარტიამ ადგილობრივ წევრებთან შეხვედრა გუშინ, 11 სექტემბერს დაიწყო. Გუშინ პარტიის ლიდერები ახალციხელ აქტივისტებს ასევე დახურულ კარს მიღმა შეხვდნენ.